Habe ich gesehen. Ნაწილი იმ პროექტის, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ევროკავშირის დაფინანსებით და ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის მხარდაჭერით. ეს პროექტი ითვალისწინებს საქართველოში, ძირითადად რეგიონებში მედიის განვითარებას. ფოკუსირება მიმდინარე პროექტის არის უსაფრთხოების საკითხებზე, სწორედ ამიტომ ჩვენ დღევანდელ ღონისძიებაზეც წარმოადგენთ წიგნს, რომელიც გამოიცა ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის მხარდაჭერით. ის ასახავს ბოლო წლებში მომხდარ სამწუხარო მოვლენებს მედიაში. ძირითადად ასახულია თავდასხმის, დაშინების, მუქარის და მსგავსი შემთხვევები. შესაბამისად გაანალიზებულია ეს შემთხვევები იურისტების მიერ, რაშიც იურისტთა ასოციაცია მიიღო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მონაწილეობა. ზოგადად ჩვენი ასოციაცია, საქართველოს ჟურნალისტთა მომხრეთა ასოციაცია, ამ ღონისძიებას, ამ წიგნის პრეზენტაციას უკვე მართავს მეორე პირველი ჩატარდა რუსთავში, ჩვენ ასევე სხვა რეგიონებში ჩავდივართ. მიმდინარე წელს და შემდგომ წელს ჩვენ გვექნება ყურადღება გამახვილებული თვითონ მედია ორგანიზაციებში ჟურნალისტთა სოლიდარობის განვითარებაზე, პირობების დაცვაზე და რა თქმა უნდა ზოგადად განვითარებაზე მედიის. დღეს ჟურნალისტთა ასოციაციამ ჩვენთან ჟურნალისტებთან გამართა შეხვედრა. ძირითადად შეხვედრაზე საუბარი იყო თუ რა პრობლემებს ვაწყდებით ჩვენ ჟურნალისტები პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს და რამდენად მძაფრია ეს პრობლემები. პრობლემები ძირითადად მდგომარეობს იგივენებით საჯარო ინფორმაციის მიღებაში და ასევე ერთ-ერთი სერიოზული საკითხი არის რესპონდენტები, როდესაც თავს იკავებენ კომენტარის გაკეთებისაგან. იგივენაირად, როდესაც უშუალოდ მათ პრობლემას ვაშუქებთ, რესპონდენტები რაღაცნაირად გაურბიან კამერას და ჩვენთან საუბარს. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. ასევე პრობლემა, როგორც აღნიშნეს, საჯარო ინფორმაციის მყისიერად მიღება. როდესაც თქვათ, ვთხოვთ მუნიციპალიტეტს თუ საკრებულოს, რომ მოგვაწოდოს ეს საქმის საჯარო ინფორმაცია, რომელიც შესაძლებელია, რომ გაიცეს მაშინვე, ამ მხრივაც არის პრობლემა მათი მხრიდან. ასევე თვითონ დაფინანსებაზეც იყო საუბარი, თქვათ, რამდენად ფინანსდება ადგილობრივი მედია და რამდენად არის სუბსიდირება თვითონ ადგილობრივი ხელისუფლებისაგან და ასევე იყო შეკითხვა, თუ ეს სუბსიდირება რამდენად მოქმედებს მედიის დამოუკიდებლობის ხარისხზე. და ნუ აქედან ჩვენი მხრიდან იყო ცალსახად გაცემული პასუხი, რომ სუბსიდირება არანაირ გავლენას არ ახდენს მედიის თავისუფლების ხარისხზე და ნუ რა თქმა უნდა, მედიის თავისუფლების ხარისხი დამოკიდებულია უშუალოდ იმ ორგანიზაციაზე, იმ მედია ორგანიზაციაზე, რამდენად თქვათ მოექცევა ამა თუ იმ პოლიტიკური დაჯგუფების თუ ხელისუფლების გავლენის ქვეშ.